თამაშში შეიძლება ფული ჩარიცხო? გააჩნია რა თამაში? და მერე და მეორე შეკითხვასაც რომ წავიკითხავ, მეორე შეკითხვას, ეს მე მგონია რომ პასუხობს პირველს. შეიძლება თუ არა ჩვენს მშობელს ვეჩხუბოთ თამაშის გამო. ანუ ნახეთ რაშია საქმე. იმდენად შეიყოლა ზოგიერთი ბავშვი თამაშმა, რომ ჯერ ხო ფული ჩარიცხა, ახლა ისე აქვს ნერვები მოშლილი, რომ მშობლებსაც ეჩხუბებს. საერთოდ ესეთი რამეა დადგენილი. ადრე ჩვენ ბავშვებთან ერთად პატარა ვიდეო გავაკეთეთ, წიგნი და კომპიუტერი, ესეთი ის იყო და რაღაცა ერთმანეთთან შედარებით. იქ იყო ასეთი რამე ნათქვამი. ბავშვები, რომლებიც დიდი ხანი თამაშობენ კომპიუტერს თუ ტელეფონს, აგრესიულები არიან და მშობლებთანაც აი წესიერად ვეღარ ამბობენ სიტყვას. გესმით? ამიტომ ამ თამაშების გამო ნერვებს ნუ გაიფუჭებთ და საბოლოო ჯამში რა გამოდის? გაბრაზებული მშობელი, ჩვენ კიდე ფულიც აღარა გვაქვს, ჩვენც გაღიზიანებული, ცალკე თვალებს ვიღლით, ცალკე დრო დავკარგეთ და შედეგი.